ჩვენი თანამშრომლობა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან და ამ პროცესში ჩართულ მხარეებთან ერთად სამ სტრატეგიულ მიმართულებაზეა ფოკუსირებული. Ცირა და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა, რაც გულისხმობს მათთვის საგანმანათლებლო პროგრამების შეთავაზებას, მეორე სტრატეგიული მიმართულება ადგილობრივი ტურიზმის განვითარება. ასევე განვახორციელებთ ერთობლივ მარკეტინგულ აქტივობებს, რომელიც მიმართული იქნება როგორც ადგილობრივი მცირე და საშუალო ბიზნესის ცნობადობის სამაღლებაზე და მათ მხარდაჭერაზე, ასევე ტურიზმის განვითარებას მოემსახურება და ჩვენი ქვეყნის როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ტურისტული დანიშნულების ადგილის დამკვიდრებას. ხელმოწერის ცერემონიალი საქართველოს ეროვნულ მუზეუმში გაიმართა, რაც შემთხვევითი არ არის. ეროვნული მუზეუმი მსოფლიოს საუკეთესო მუზეუმებს შორის განსაკუთრებულ ადგილს იკავებს და ღირსშესანიშნავი ადგილია როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ვიზიტორებისთვის. Ასთან შევთანხმდით იმაზე, რომ მოხდება ჩვენთვის აუცილებელი ინფორმაციის გაცვლა და ამაზე, ასე ვთქვათ, ჩვენ ავაწყობთ უკვე ჩვენ ტურისტული პოლიტიკის გეოგრაფიას და სხვა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რაც შეეხება ჩვენ ტურიზმის არეალის დივერსიფიკაციას და მეტი ტურისტის მოზიდვას. ასევე მნიშვნელოვანი ინიციატივა აქვს ვიზას საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის დიჯიტალიზაციასთან დაკავშირებით. მეტი დიჯიტალიზაცია, მეტი გაციფრულება სხვადასხვა ურთიერთობის, სხვადასხვა პლატფორმის, სხვადასხვა პროცესის არის ჩვენი პრიორიტეტი და მადლობა მინდა გადავუხადო ვიზას ამ დროული ინიციატივისთვის. ჩვენთვის ეს არის მართლა ძალიან დიდი მხარდაჭერა. ვიზაში ჩვენ გვჯერა, რომ ამ მემორანდუმის ფარგლებში განხორციელებული აქტივობები დაეხმარება ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას, იმიტომ რომ მცირე და საშუალო ბიზნესი და ტურიზმი სწორედ ამ პროცესების შემადგენელი ნაწილია.